ჩვენთან ბიზნესის დაწყება ყველაზე იოლია. Ეს არის ფრაზა ტელეკომპანია BBC-სა და CNN-ის ეთერში განთავსებული ვიდეორგოლიდან. უცხოელი ბიზნესმენების დასაინტერესებლად აქტიური კამპანია საქართველოს მთავრობამ აგვისტოს ომის შემდეგ დაიწყო. რუსეთის აგრესიის შემდეგ განსაკუთრებით საჭირო გახდა დასავლეთის დარწმუნება, რომ საქართველო ინვესტორებისთვის უსაფრთხო ქვეყანაა. Economistul Gheorghe Ghaghanidze იმ წინასწარ სტატისტიკურ მონაცემებს გვიჩვენებს, რომლის მიხედვითაც 2008 წლის აგვისტოს ომი საქართველოში ინვესტიციების შემცირების მიზეზი გახდა. Იქონიებს თუ არა გავლენას უცხოურ ინვესტიციებზე უკვე 2010 წლის იმედის მოდელირებული ომი. Ეკონომიკის ექსპერტებს ჩვენ ამ კითხვით მივმართეთ. Თუ აქ ეს იქნა ინტერპრეტირებული, რომ ეს არის საქართველოს თავრობის ბულობინი, ამას არანაირი რეაქცია არ მოყვა. ცხადე ეს იქნება შემაფერხებელი. Economistul David Narmania დარწმუნებულია, მოდელირებული ქრონიკა საინვესტიციო კლიმატში უკვე ეფექტს გამოიწვევს. ექსპერტის თქმით, მას ვინ საქართველოში თანხების დაბანდებას ფიქრობდა, ამ გადაცემის გასვლის შემდეგ გადაწყვეტილების მისაღებად დამატებითი დრო დასჭირდება. Დესაც ამდაგვარი რეალური საფრთხე არსებობს და პლუს ამას ემატება საინფორმაციო საშუალების მხრიდან უსაფუძვლო პანიკა და ასე შემდეგ. Ინვესტორები ბუნებრივია უფრო მეტად კრიტიკულად უყურებენ ესეთ ქვეყანას. Ის რომ საქართველოში უსაფრთხოების თვალსაზრისით რისკები არსებობს, ამას ეკონომიკის სამინისტროში არ უარყოფენ. ეროვნული საინვესტიციო სააგენტოს დირექტორის თქმით, საქართველოში არსებული საინვესტიციო გარემო ქვეყნის უსაფრთხოების გათვალისწინებით ბიზნესმენებისთვის უცხო არ არის. ცოტა მეტია საჭირო იმისთვის, რომ რაღაცა ყველა მერთოშებს გადაიფიქროს რაღაცა პროექტის განხორციელება, ვიდრე ერთი როგორც ასე ნიტირებული გადაცემა. ეკონომიკისა და უცხოური ინვესტიციების განვითარება, რომ პირდაპირ კავშირშია მშვიდ და უსაფრთხო გარემოსთან, ამაზე სპეციალისტები არ კამათობენ. ამბობენ, რომ შემდგომ მოვლენებს, თუ როგორ განვითარდება ვითარება საქართველოში, უფრო მეტი მნიშვნელობა აქვს, ვიდრე ტელევიზიის ეთერით იმიტირებულ ომს.